konuşmada programı. Maçımızı maçımızda esas. Yorumlarımız için okulda. Ამის მიხედვით, თუ მაგიდების მიხედვით, აუზარიატოლოგი
ჩვენთან მოცულობის მიხედვით არის თვითონ ნაგავსაყრელი ტონობით ბოლოს ჩვენ მოცულობის მიხედვით ვწავდებთ და ყველა ასე ბადებულია როგორი იქნება ახლა თანხის გადახდა არის საკრებულო ნაგერლება იქნება მიხედვით სინა მოცულობის საკრებულო მიიღო ეს განუნდია მაგრამ 210 და ახლა ჩვენ პრინციპი ორია ორცილები დონ ეს მათაც ესეთი განსხვავებული მანქანები ეყოლება და ყუთები ექნება თუ ეყოლება მაშინ შეუჩერებელი არის ჩვენ შეგვიძლია შეუჩერა ოი გარემოს დაცვისაცელი ჩამოვიდეთ მაგრამ ჩვენ სტანდარტებს არ შეესაბამება ანუ ის ნორმალიზია ჩვენ შეგვიძლია მათაც ყოლაბამდე ეს ну я бери самшоу заги сейчас вижу тонизевас ты же говорил ну хотели мне жарвень замо а хотя это да машинебель მაგრამ ვიტყვეს რომ ახლა პირველი რომ სკადა გაჟარიოთ ანუ პროგრამა არის თული ძალიან თავი არ გვიტყოთო გერმანულად ვიტყვით ეს ნებს ხო დაუხოთ ისეთ რაღაც ატეთ რასაც გაგეთ მე მგონი რომ როგორც ვიცი ეს პრაქტიკა ბათუმში არის დაუშვოთ ხო ჯერ რასაც არა ბაგადონელი არის ნიშნები დონეზე არ ვიცი ახლა მაგრამ ეს ფანდელი საკითხი ლავს შეჩნეული დაუშვოთ ბათუმში არის ესეთ სამი რაღაც ხუთია დაუშვოთ ერთ სამოცხოვრებელი და მეორეს ყავადი რაღაცაა ეს არის მასმოსი რაღაცა არის ეს რაღაც ანუ მაქვს ნახე ბათუმში და ამიტომ ანუ იქ არის უკვე დაწყებული ამასთან დაკავშირებით მის შეობა და დახვეწა არის და ვიცი ახლა მე ჩემი აზრით ხარჯებთან ეს ხარჯებთან იქნება დაკავშირებული ამიტომ ნაგვის ყუთები შეიძლება იქნება თავის დავა ხო ჩვენ არ მოშეცადენ ეკონომიკური ცენტრალიზებულად წარმოება ცენტრალიზებულად გასაგებია მაგრამ ის საკმე ბევრია ძალიან ბევრი საკითხი. ო, საკმე ძალიან ბევრია. ანუ ეს სამე სამაერო დამჩენი უნდა იყოს სამაერო. სამჯერ მოსვლა უნდა ცალცალდება. სადაც შეგდოთ გუნდა შეიძლება. ცალცალკე ერთი მანქანა მაგას ვერაიღებს. ა ეს უნდა ამის გათვლა უნდა ზუსტად. ო, სხვადასხვა მანქანა და შეგდება. გვეხმარი რა არა უნდა ზუსტად. საკეთეთ რა მე ქარხანა საკეთეთ. ქარხანა იქნება ცენტრალიზებული საიში. ქარხანა რას რამეს პროდუქტს შექმნის ნაგავს ისა თუ დაგაგეს რას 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 ანუ პოლიტიკლიანს დაუჭა და ორგანიზაციულ რომელიც რეგულობს ამას მოყოს რეგულობენ საკე გამოჩნდა ეს ორგანიზაცია რომ დაინტერესებულია და ჩვენს გვაინტერესებს რომ რაც უფრო მეტი კითხველი მოყოლეო ნაგავს ასეთო უფრო ნაკლებს შევიდო ნაგავს საკეთო ნაკლებს გადავიქით ახლა ალბათ პოლიეთილენზე ვიცი რომ აიგია უკვე გროვდება და რაღაცას აწარმოებენ რა იმისგან ალბათ ეს ამოცენტრალიზებულად ეს საკეთო ნაჩინებზე კიდევ ერთ საკი ქართული თემა ესეც სამედიცინო ნაჩინები და ჩვენ აი ბოთლების და მედიცინო არის ეს ფერების მიხედვით იქნება ალბათ ურნები და ფერების მიხედვით უნდა ჩაიყაროს ისა ნარჩენები ხო ეს მოსახლეობასაც ეხება მოსახლეობა აბრა ეს არის ესაზღვარგარეთ ყველგანა ესეთი ისა რა ქვია მოსახლეობა სულ ამაზე მუშაობენ იქა საზღვარგარეთ 22-23 კუთია ინდონეზია გენდა შვეციაში 32 ჩვენ სამი დაიწყოთ ალბათ. გაჭირდება ამას ძალიან დიდი მუშაობა სამუშაობა ეს ესე აიქთან უნდა შეიქდას. მე გავიგე ხათ ფერასაც რა. აიქთან უნდა შეიქდას კლუბი. ამასთან დაკავშირებით მქონდა რაღაც თემები. აიქ შეიქდება რომელიც გიბრის მოსახლეობაში და შეაჩერდა იმდა ამას. პროპაგანდა ინდონეზიაში. უცებ დაიჭირდეს გადაიწყეთ ახლა. შეიძლება მოსახლეობას ახლა ისე და როგორ დააჯარიმებ ჯერ მისთვის ეს უცხოა და ამიტომ ჯერ უნდა გაიგოს არსი ამის ყველა. კარგია, კარგია. ესე ფუნქციონალური პრობლემა გასაზარდა და უნდა და 25 უნდა გადავიდეს ოპერაციაში. საკმაოდ დიდი კონჩი მოგროვილი ნაგავი დაბრუნდა და შემდეგ იქეთ რაღაც ჩაიში წავა. პროგნოზი ასეა, იმიტომ რომ აქ იმდენი მოცულობა არ იქნება რა ხარხანა გაგეთოს. გასაგები, კი, ხო, ახლა რა მაინტერესებს? ამ ნაგავის ტრანსპორტირება ნაგავსაც ჩაიში შემდეგ. ხო. კინიგზით თუ არა, ვაღოთ მანქანები, კონტეინერებით ამ მანქანებით. ალბათ, უნდა ესეც უკვე ცენტრალიზებულად მოხდეს. ხო, არა, რაზე ვიზახი, წარმოგიდგენია და ამ ფოზიდან იგეგმება თუ არა ტარიფის მოდელი. თქვენზე რა მოგიდებული? ახლობი და 20 000 დოლარი ვაფინანსებთ ჩვენ იმ შედაფას აპარატის კი. აი აპარატს ვინახავთ, ვიცაც ვიც ამოღება დაწარმოებს და ამან შემასაც ვიცით, მაგრამ მაგაზე აფსაუბრებ 20 000 წელიწადში ნაგვის მოსაგრებიდან ამოდის 900 000 ლარი ყოველ წელიწადს. ეს 400 000 ხო, ახლა ეს ისიც ვიცი და რა ტურისტული
რესურსი არის ამის ამოდებს ახლა იმის ეკონომიკური განგარიშება თუ იქნება რაღაცა თუ იქნება დაჭდება ეს სიტუაციურიზაცია ამის გამოდა რაღაცა მაშინ კიდე ფიის და სხვა და გამიგოთ ვიცი რომ შეიძლება მე არ გამიგოთ ისე რომ თითქოს რაღაცა ხელშეშლა არ მინდა ნამდვილად ისიც ვიდო შეიძლება დაგვაჯარიმონ შეიძლება რაღაცა რაღაცა იყოს მაგრამ ისიც არ გამოგვივიდეთ მომზადებელი რაღაცა არ მივიღოთ რომ შეიძლება წინ დაგხდეს მე კი ეს ძახრე დასახვეციეთ და უნდა გაგძერდეს პროცესი ამის ანუ რეალურად რა მე რაც გავიგე მაგრამ დავითის შინაარსი ეს მივიღებ გეგმას მაგრამ ცვლილებები შესაძლებელია რელატიური და რაღაც ფეს არა რო ვეშეც ხო ა შეიძლება შეიძლება ეს გაერებული დახმარების და ამ მუშაობის პროცესი სამუშაო გეგმა არის რეალურად ანუ შესაძლებელი იქნება ცვლილებები კი კი ეს ვითვალისწინეს კიდე სამუშაო არის ნაგავგადასამუშავებელი ქარხანა, რომელიც ელექტროენერგიას გამოყოფს. და ეს რას გამოყოფს? წიდას გამოყოფს მაგალითად, რომელიც სასუქზე უფრო პროდუქტიულია და ეს თვითონ სასუქზე უფრო მაღალხარისხიანი რაღაც ის გამოყოფს რა. სასოფლო რეგიონებში კომპოსტირება ხდება, ჩვენ სოფელი აგვაქვს. ეს აკეთებენ, მაგრამ ეს ნაკლებია განწვანები. არა, თუნდაც ნებისმიერი ნაგავი წვის პროცესში, როცა არის ის გამოყოფს რაღაცა მე რეინას ციდასავით გამოყოფს, რომელიც სასუქზე უფრო ბევრად უფრო ხარისხიანია და მავნებელიც არ არის. ეს ქარხანა რა ფუნქციას ასრულებს იქნება, ეს მაინტერესებს ისე ძალიან. გარდა ამისა, ამ ქარხანას შეუძლია კიდე აი გათბობის სისტემით მომარაგება, პარტიკების მომარაგება. პარტიკები, იქ არ არის ამის დეფიციტი, წყალი ისე ცხელი გამოდის დაიში და ამ პროექტში არა არაფერი. აქა დაფხამია მოკლედ, ანოტაციას არა. არავითა შემთხვევაში ტარიფის მომატება არ უჭირავს. არავითა შემთხვევაში. არა, არა, არა. აი ტარიფის ეს ტარიფზე არ უნდა აისახებოდეს არაფერი. პირიქით ეს ნაგავ გადამამუშავებელი ქარხანა რაღაც პროდუქციას იძლევა და მომგებიანია და კიდე ახლა მოსახლეობას დააწეს ეს ტარიფი. ეს შეკვეთა 5 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ მოხდეს თუ საქმე მოითხოვა, თუ საქმე მოითხოვა. ჯერ ფათაშორის არ მომგებიანია ეს თვითონ ქარხანაა მომგებიანი, იმიტომ რომ რაღაც პროდუქციას ქმნის ეს ქარხანა და კიდე ტარიფის ხარჯზე რატო უნდა იყოს ამ ის? არ იქნება ქარბადონდა არ უნდა იყოს. მატება ტარიფი არის, მატება. გამოიწვია ხარბა უწვია გეწერია. არის მატება ტარიფი. არა, როგორ არის? როფია, ბოდიშ, ხო შეიძლება რომ ზოდნა ვერ. რატო განსაკუთრებით ატო ვერიულო მათემაზე გეტყვი ერთხელ ასე ჩემთან საწუხარ ბატონ ჯემალი დამეთანხმება და კაბადონი დაარჯანი ასე უყარო აუწიეთ ხელი და დღეს ფოჩი როა წლის ტარიფიო 15-დან ასე ხელა ტარიფი 100 და რა და სამწუხაროდ კისაზე ვადევს ეს ზოდვა და არ მინდა რომ რაღაც გამეყარა არა აი რეალურად რო თქვა ერთ სულ მოსახლეზე არის ეხლა 50 დედრი ანუ 25000 ლარი მაქსიმუმი რა არა 2 ლარი ეს ოჯახზე 2 ლარია მაქსიმუმი ანუ ეს არის ჩვეულებრივი სიმბოლური ტარიფი ხა ამაში არანაირი სიმბოლური ტარიფი არა 2 ლარი ზოგიერთს ისიც ძალიან უჭირს ის ორი. ხო და არავინ არის? დღეს, დღეს, მე არ ვიცი ხვალ რა იქნება ქვეყანაში, მაგრამ დღეს ნამდვილად არის. კარგი, ხოლმე და ჯერ ხა ჩვენ ამაზე ვიკამადებთ, იმიტომ რომ ძირითადად თან ხა ეს 9 მილიონი არის ორგანიზაცია